Ucrainii somis დაწყებიდან ერთი წლის თავზე, განსაკუთრებით აქტუალური არის ერთი შეკითხვა. Რა ზარალი მიადგა უკრაინას? Ომით მიღებული ეკონომიკური ზიანის ზუსტი შეფასება ამ ეტაპზე არათუ რთული, არამედ პრაქტიკულად შეუძლებელია. Კიევის ეკონომიკური სკოლის შეფასებით ინფრასტრუქტურული ზიანის მოცულობა ამ დროისთვის 150 მილიარდ დოლარს აღწევს. Ერთ წელიწადში განადგურდა 150.000 საცხოვრებელი შენობა, 300-მდე საავადმყოფო, 4000-მდე სკოლა და უნივერსიტეტი. Ინფრასტრუქტურის გარდა ქვეყანამ 50 მილიარდამდე დოლარის არაპირდაპირი ეკონომიკური ზარალიც მიიღო. Მსოფლიო ბანკის შეფასებით 2022 წელს უკრაინის ეკონომიკა 35%-ით შემცირდა, რაც რიცხვებში დაახლოებით მინუს 70 მილიარდ დოლარს უდრის. Სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტი ამჟამად 38 მილიარდ დოლარს შეადგენს. Ცხადია, ამ დეფიციტის შევსება ძირითადად დასავლეთის ფინანსური დახმარებით ხერხდება. რაც შეეხება სხვა ძირითად ეკონომიკურ ინდიკატორებს, სიღარიბის ზღვარზე მყოფი მოსახლეობის რაოდენობა თითქმის გასამაგდა და ამჟამად აღნიშნული მაჩვენებელი რეკორდულ 60%-ს შეადგენს. Წლიური ინფლაციის დონე 27%-ის ფარგლებშია. Ცენტრალური ბანკის ძირითადი რეფინანსირების განაკვეთი კი 25%-ს შეადგენს. ქვეყნისთვის ყველაზე მძიმე მაინც ადამიანური დანაკარგია. რუსეთის სასტიკ ომს 21000-მდე უდანაშაულო უკრაინელი მოქალაქის სიცოცხლე ემსხვერპლა. ომთან მიმართებით კიდევ ერთი გასათვალისწინებელი ფაქტორი მიგრაცია. ზუსტად ერთი წლის წინ ქვეყნის მოსახლეობა 42 მილიონს შეადგენდა. დღევანდელი მდგომარეობით კი სამშობლოს დატოვება მოსახლეობის 19%-ს მოუწია, რაც დაახლოებით 8 მილიონი ადამიანია. ყველაზე მეტმა უკრაინელმა მოქალაქემ თავი მეზობელ სახელმწიფოებს, პოლონეთს, უნგრეთს, რუმინეთსა და სლოვაკეთს შეაფარა. რაც შეეხება ტერიტორიებს, ომის დაწყებამდე რუსეთი უკრაინის საერთო ტერიტორიის 7%-ს აკონტროლებდა, რაც ძირითადად ყირიმს და დონბასს მოიცავდა. 2022 წლის მარტისთვის რუსულმა საჯარისო ერთეულებმა ტერიტორიული კონტროლის მაქსიმალურ მაჩვენებელს, კერძოდ 27%-ს მიაღწიეს. ამჟამინდელი მდგომარეობით კი აღნიშნული მაჩვენებელი დაახლოებით 18%-ამდეა შემცირებული, რაც იმას გულისხმობს, რომ რუსული სამხედროები უკრაინის ტერიტორიის 75000 კვადრატულ კილომეტრს ჯერაც აკონტროლებენ. უდიდესი დანაკარგებისა და კოლოსალური ადამიანური თუ ეკონომიკური ზიანის მიუხედავად, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები მიმდინარე წელს უკრაინის ეკონომიკის ზრდას პროგნოზირებენ. IMF-ის, მსოფლიო ბანკისა და EBRD-ის შეფასებით 2023 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი 1-7%-ის ფარგლებში იქნება. 2024 წლიდან კი ზრდის ტემპი საგრძნობლად დაჩქარდება. ამ ყველაფერში ცხადია, ამ გზაზე უკრაინას დასავლეთის ქვეყნებიც დაეხმარებიან.